ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ორგანიზმის გაჯანსაღების და ფორმაში ჩადგომის სურვილთა რაოდენობა ერთიორად იმატებს. შესაბამისად, ცხელ სეზონზე ფიტნეს დარბაზებში განსაკუთრებული ხალხმრავლობა შეინიშნება. სრული დატვირთვით მუშაობს Urban Garden-ის დარბაზი, რომელიც თბილისის ფიტნეს სივრცეს 2 წლის წინ შეემატა. რამდენად იზრდება ვარჯიშის სურვილთა რაოდენობა დედაქალაქში და რა შეთავაზებები აქვს დარბაზს მომხმარებლებისთვის? Urban Garden-ს ჩვენი ჟურნალისტი მაგდა მამაცაშვილი სტუმრობდა და ვნახოთ მისი სიუჟეტი. ვარჯიშის დასაწყებად რეკომენდირებული ასაკი 18 წელია. ზედა ზღვარი კი არ არსებობს. მიიჩნევენ Urban Garden-ის ტრენერები, რომლებიც ცდილობენ სპორტ დარბაზში მისულ მოვარჯიშეებს სასიამოვნო გარემოში უქმნან და სასურველი შედეგის მიღწევაში დაეხმარონ. Urban Garden-ი თბილისში 2017 წელს გაიხსნა და ერთგულ მომხმარებელთა არმია მალევე მოიპოვა. დარბაზი ძალიან მეგობრული და უშუალო გარემოა. ასეთივე ინსტრუქტორები ყავს, რომლებიც ცდილობენ ყველას მოტივაცია მისცენ და მათთან ერთად მაქსიმალურ შედეგს მიაღწიონ. დარბაზში გვაქვს ფინური მშრალი საუნა, კრივი ზონა. გვაქვს ორი სართული. პირველ სართულზე დარბაზი აღჭურვილია სტანდარტებთან შესაბამისი მაღალი ხარისხის ტრენაჟორებით. გვაქვს ორი სივრცე. ერთი არის სატრენაჟორო დარბაზი. მეორე არის გაწალვების, ეგრეთ წოდებული გაწალვების ოთახი. Urban Garden-ში მისულ მომხმარებელს სამი ინსტრუქტორი ემსახურება. ისინი ვარჯიშის მსურველებს კვების რაციონს უდგენენ და ზუსტ მითითებებს აძლევენ. ტრენერები აღნიშნავენ, რომ საქართველოში ქალებისთვის ყველაზე პრობლემური ზონა თეძოებია, მამაკაცებისთვის კი მუცელი. თანაბრად არიან გოგოებიც და ბიჭებიც, ძირითადად მოდიან ხოლმე ან ფორმების შესაძლებლად, ან წონის დასაკლებას, თუ წონის დაკლება ვისაც უნდა კარდიოს აკეთებს, კარდიო არის უფრო ძირბილი და ასე შემდეგ. და ვისაც წონის მომატება უნდა, უფრო ტრენაჟორებით არიან დაკავებულები და ასაკს რაც შეეხება, დაახლოებით 20 წლიდან 30 წლამდე არის ყველაზე მეტი ხალხი, აი 25 წლის ფარგლებში საშუალო. ჯანსაღი ცხოვრების წესს თბილისში სულ უფრო მეტი ადამიანი მისდევს. ამას Urban Garden-ის სტატისტიკაც მოწმობს. შესაბამისად, სპორტ დარბაზში ვარჯიშის დაწყების მსურველთა მზარდნაკაც მუდმივად განახლებულ შეთავაზებებს ახვეწებენ. ჩვენ გადავწყვიტეთ, უფრო მეტ ადამიანს მივცეთ ჩვენთან ვარჯიშის საშუალება, ამიტომ ჩავერთეთ Liberty Bank-ის ლოიალობის პროგრამაში, ჩემი Liberty. Liberty Bank-ის ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია ეწვიოს ვებგვერდს My Liberty G და ნახოს Urban Garden-ის შეთავაზება, რაც გულისხმობს 20%-იან ფასდაკლებას. Urban Garden-ის ერთ-ერთი მთავარი ხიბლი მისი ადგილმდებარეობა. სპორტული დარბაზი თბილისის ერთ-ერთ ყველაზე მწვანე და ლამაზ გარემოში, ილიას ბაღში მდებარეობს. შესაბამისად, ზაფხულობით არანაკლები დატვირთვა აქვს დარბაზის ეზოსაც, სადაც დაღლილი მოვარჯიშეები ძალების აღსადგენად ისვენებენ.